პირველ რიგში ყველა აქ რა კონფიგურაცია დალაგდება არჩევნების შემდეგ სწორედ ამას აქვს მნიშვნელობა და იმედია რომ ესეთი კონფიგურაცია ასე ვთქვათ დალაგდება რომის პირობებში ძალაუფლება ერთი ადამიანის ხელში არ იქნება სინამდვილეში თუ ეს სისტემა ესეთი დარჩა რა სისტემაც არის და ეს სისტემა თითოეულ ადამიანს უბრალოდ გარყვნის ძალაუფლებით იმიტომ რომ აბსოლუტურ ძალაუფლებას აძლევს ბუნებრივია როგორც სოფლის მეურნეობა ისე გლობალურად სხვა სექტორების განვითარებაზე უბრალოდ ვერ ილაპარაკებს იმიტომ რომ საბოლოო ჯამში აქ გადაწყვეტილებას იღებს ერთი კონკრეტული პირი და როგორც მოიფრიანება პირობითად იზრდება. ამიტომ ჩვენ გვჭირდება სხვანაირი კონფიგურაცია. ხო, კონფიგურაცია გულისხმობს უფრო მეტად მრავალფეროვნებას, სხვადასხვა პარტიის აქტიურ, ასე ვთქვათ, ხმას და სხვადასხვა პარტიის აქტიურ ხედვებს. მე მაინც პოზიტიურად ვქნებოდი განწყობილი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პარტია ჩვენთან არის ისეთი და მათ შორის რამდენიმე, რომელიც თუნდაც სოფლის მეურნეობასაც უდგება ისეთი იდეოლოგიით, იდეით და იმ პრობლემებზე საუბრობს, რომელიც არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური და ფუნდამენტური.